Ахла მე ვერ გეტყვით იქ თვითონ როგორც პიროვნება ვიცნობ ზუგდიდელია და ახლა მის მიმართ პირადად ჩვენ ძალიან დიდ პატივსაცემთ და დააკავეს და მის შესახებ აი რაღაც წინ და დაკავების შესახებ გაქვთ ინფორმაცია ადრიანი პატიმრობა მიიღო აი ეს რომანი ფური კახა ფრიდანია არ ვიცა შენ შემოგვიდე კახასანა ზუგდირელი ორი არდადის ვიცოდეთ ეს დაიცავით ზუგდირელი ანუ მაგის დაპატიმრების შესახებ არაფერი არ გამიგია არ ვიცი ხო უყურებ ტელევიზორს იუ უყურებ ხანდახან სოფელში მუშაობ რა ვიცი